ეროვნულ ნაკრებში სამწუხაროდ თამაში არ მოგიწიათ, მაგრამ იყავით წვრთნელი, მათ შორის ასაკობრივი ნაკრებების და განსაკუთრებული ემოცია გექნებოდათ ამ დროს. უნდა გკითხოთ ძალიან უსაური კითხვა. 26 მარტი თუ 13 მაისი? მე მგონი ორივე თარიღი არის ერთნაირად აი სასტორი რო ავიღოთ რა, ერთნაირად არის. იმიტომ რომ მაშინ კი ჩვენ ვიყავით საბჭოთა კავშირში, კერძოდ საქართველოს არ იყო, მაგრამ მაინც მთელმა სოფლიო მიიღო ეს როგორც საქართველოს გამარჯვება რა. იგივე კოტე მახარაძემ ხო გახსოვთ რა თქვა, ხო? საქართველოს დედაქალაქი. Представляешь, что творится в Тбилиси. Ке არ უთქვია, что творится в Советском Союзе, ხო? Что творится в Тбилиси. ეგ მაგ სიტყვების ნიშნულობა აქვს იმას, რომ ეგ არის საქართველოს და საქართველოს და ქართველებმა გააკეთეს და თბილისის დინამომ გააკეთა ეს როგორც საქართველოს ნაკრებმა რა. და ეხლა რაც მოხდა, ხო ეს უკვე კერძოდ გამოყოფილი არის ქვეყანა თელმა სოფლიო მიცის რომ ეს არის საქართველოს და არის ნაკრები საქართველოსი და გააკეთა ეს საქმე რაც მოხდა. რა თქმა უნდა ორივე ძალიან დიდი თარიღია და ეხლა ჩემთვის ისე ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა და ესე ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ყველასთან ერთად მიხარო და პატარა ბავშვით იმიტომ რომ იცი რა არის დღევანდელი ფეხბურთი აი რა არის დღევანდელი ფეხბურთი შენ თუ შენი კლუბი ან შენი ნაკრები ევროპის გარშემო ფეხბურთში არ ტრიალებს ხო ეგ არაფერი არ არის ჩათვალე რომ შენ ფეხბურთი არ აქვს რა და ეს საქართველოს ნაკრები რომ მოხდა ევროზე ეგ უკვე განაცხადი იყო რომ ჩვენ ფეხბურთის რუკაზე ვართ ჩვენ ვართ და ჩვენ ვანახეთ და თქვენ შორის მინდა გითხრა რომ ეს ევრო გვანახა რომ მარტო ორ ნაკრებზე იყო ლაპარაკი ფაქტიურად ხო? იყო ესპანეთის ნაკრებზე ლაპარაკი იმიტომ რომ უდაოდ ძალიან მაგარი გუნდი იყო და მეორე გუნდად არ იყო არც ინგლისის ნაკრები, არც თქვათ გერმანიის ნაკრები, არც არ ვიცი გვინ იყო კიდევ სხვა ნაკრებები, პორტუგალია, არავინ არ იყო. მეორე ნაკრები, ვინც რაღაც კვალი დატოვა და ჟურნალისტები ლაპარაკობდნენ, იყო საქართველოს ნაკრები.